კარგის უნამო ქალბატონებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Მე კი შევეცდები სასარგებლო რჩევები მიცემ მათ, ვინც გაზაფხულზე ახალი სუნამოს შეძენას აპირებს. Irgulev gazapkhulis surnelit gas qvelas akhali sunamos shezenasurs, tumtsa khshirad misi archeva gvijirs. Sunamos sherchevisas ramdenime autsilebeli tsesi arsebobs, romelits unda davitsvat. Rogorc spetsialistebi gvirchven, tavari is araris tu romeli brendis, romeli surnelia tendentsiuri. Tavaria chven romeli mogtsons. Ადამიანი ის ახალგაზრდა იქნება თუ ცოტა უფრო ხანში შესული, ყველა ადამიანის არის ინდივიდუალური და შესაბამისად მისი ეს ყნოსვითი ორგანოს არის ძალიან ინდივიდუალური. ყოველთვის აღმოდაში ის რაც შენ გიხდება. Სუნამოს შერჩევა არც ისე ადვილია, რადგან თქვენი არომატი თქვენს ხასიათზე მეტყველებს. Sunamos asarchevat umjobesia dilit tsakhvidet, radgan qnosvis organos jer ar sheugznia svadasva surneli, rats khelshegishlit sunamos kargad akhmashi. Kargi ikneba sunamos asarchevat tkventvis zvirpas adamiantan ertat tu tsakhvalt, radgan ase upro advilat garkvet mas rogori aromati siamovnebs da mostsons. Chemtvis qvelaze morgebuli forma, rodesats ert majaze visqav ert sunamos, meore majaze meores da mivdivar. Და მეორე დღეს რომელიც მეძახის იმაზე ვბრუნდები. Წელს სხვადასხვა სუნამოს ბრენდებმა მომხმარებლებს გაზაფხულზე მრავალფეროვანი არჩევანი შესთავაზეს. განსაკუთრებულად აქტუალურია ფერადი და ყვავილებით გაფორმებული სუნამოს ბოთლები. მამაკაცების ხაში ამ სეზონზე თამბაქოს სურნელი საკმაოდ პოპულარულია. ასევე ძალიან მოთხოვნადია ეგრეთ წოდებული სელებრიტი ხაზი, ანუ ცნობილი ადამიანების მიერ გამოშვებული სუნამოები. Მათი სურნელი საკმაოდ სასიამოვნოა და ფასიც მისაღები. Მდგრადი და მძიმე არასოდეს არ არის ახალგაზრდული სურნელები. Უფრო არის ესეთი ფრეში, უფრო ესეთი მსუბუქი, მალე აქროლადი ესე ვთქვათ და ლაღი, როგორიც ეს ხანა არის ყველა ადამიანის ცხოვრებაში. Sunamos sherchevisas ki astrologebi gvirchven rom is tkveni zodiakos nishnis mikhedvit archiot. Magalitat Kuro, Lomi, Morieli da Mertsquli amjobineben mdgrad surnels, romelits advilat arikargeba. Verdzi kirchkhibi tkhis rka da sastori pirvelat nots amjobineben, anu pirvel shtabechdilebas surnelisgan. Tqupebi khaltsuli mshvildosani da tevzebi ki ukanasknel nots, rata surneli adamianis mekhsierebashi darches. Sunamos archevisas sezons gadamtsqveti mnishneloba ar aks. Tsorad chercheulis sunamo qovoltvis miiprops irguliv qopebis quratqebas da rogorts Coco Chanel itqoda sunamo ukhilavi magram dauvizqari moduri aksesuaria.